დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა შეეხება მეტად მნიშვნელოვან საკითხს, რასაც ეწოდება ხველა. მშრალი ხველის მკურნალობა ეს არის გლობალური პრობლემა. განსაკუთრებით ის დაკავშირებულია იმ ასაკობრივ ცენზთან, დაავადებების მიმდინარეობასთან, ხარისხთან და თვით პაციენტის მდგომარეობასთან, რომელიც მაქსიმალურად უნდა იყოს გათვალისწინებული, რათა მიღებული იყოს დადებითი შედეგი. მოგეხსენებათ, რომ თითოეულ მედიკამენტს მოეთხოვება ორი რამ, ეს არის უსაფრთხოება და ეფექტურობა. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა შეეხება მეტად ეფექტურ პრეპარატს, რომლის სახელიც არის დოსოდოსი. დოსოდოსი ეს არის ევროპული მედიკამენტი და მისი აქტიური ნივთიერებას წარმოადგენს ბუტამირატის ციტრატი. ეს არის ის ნივთიერება, რომელიც დღესდღეობით აღიარებულია უსაფრთხოებისა და ეფექტურობის თვალსაზრისით ერთ-ერთ ლიდერ პრეპარატად. დოსოდოსი როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე ჩვენ ქვეყანაშიც საკმაოდ ეფექტურ და უსაფრთხო მედიკამენტს წარმოადგენს და დღესდღეობით ის გამოიყენება მშრალ ხველასთან დაკავშირებული ყველა დაავადების კუპირების დროს. ეს არის ინფექციური ხასიათის ხველა თუ არაინფექციური ხასიათის ხველა. როდესაც ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ ამა თუ იმ მედიკამენტის დანიშვნაზე, უპირველეს ყოვლისა უნდა გათვალისწინებული იყოს მისი დადებითი ეფექტები და ის გვერდითი მოვლენები, რომელიც შეიძლება ამ მედიკამენტს ახასიათებდეს. ამ მხრივ დოსოდოსი წარმოადგენს ერთ-ერთ უსაფრთხო და ეფექტურ მედიკამენტს.